აგრარული უნივერსიტეტის საკითხზე ხვალი მჟელებენ უნივერსიტეტის დამფუძნებელი არ გამორიცხავს რომ შეაძლოა იურიდიული პრობლემები შეიქმნას. კახა ბენდუკიძე აცხადებს რომ სასწავლებელს ავტორიზაციის აღდგენასთან ერთად შესაძლებელია აკრედიტაცია ჩამოერთვას. ბენდუკიძის განმარტებით იმ შემთხვევაში თუ სასწავლებელს აკრედიტაცია არ ექნება, სტუდენტებს სახელმწიფო გრანტით განსაზღვრული თანხა შეუწყდებათ. უნდა ხა ისეთი იურიდიული ხრიკი მოაწყონ რომ ავტორიზაციის დაბრუნებასთან ერთად ავტომატურად ჩამოგვერთვას ყველანაირი აკრედიტაცია. ეს ფიქსირდება ჩვენ 25 სხვადასხვანაირი აკრედიტაცია ჩამოგვერთვა და ეს ფაქტურად ნიშნავს რომ დაპირებები გაქარწყდება რომელიც სტუდენტებს აძლევდა სამინისტრო რომ რაღაც ჯერ იყო 5 წუთი მე საათნახევარი 2 დღე და ახლა უკვე 2 კვირა რომ აღდგება ყველაფერი ისე როგორც იყო, ანუ ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის რომ ყველაფერი ზუსტად ისე აღდგეს როგორც იყო და ჩვენ ამ იურიდიულ ციხეში არ შევიდეთ.